Frail the white rose, and frail are her hands that gave, whose soul is sere and paler than time's wan wave. Rose frail and fair, yet frailest, a wonder wild. In gentle eyes thou veilest my blue-veined child. Not unlike her, with her hair down, slimmer, slimmer, slimmer. Not unlike her, with her hair down, slimmer, slimmer, slimmer. Შეჭირდა საწოლის ოთახის განურის ნაჭერზე სასმული კარგი ნაჭერზე წასმული ორის თხევა ნაჭერზე დილაობის წასმული კარგი თხევა ნაჭერზე წასმული კარგი თხევა ნაჭერზე ორის თხევა წასმული კარგი თხევა ნაჭერზე ორის თხევა წასმული კარგი პურის თხევა წასმული კარგი პურის თხევა წასმული კარგი პურის Чумат моჭარა ჭუნე ეხსაცვლით აბიდა ჰოლში პურის თხელ ნაჭერზე არუღაზაცი თებში არუღაზაცი თებში was the Isodori espanol Let's Isoder Argis molis შეწუხება ციხანძილში წიალება ამისეულიცის თმარე სოზანი მოლის ახალი წვის საკრავების ფერი გაიღიმი თითით მაღყოფილმა გაყოფილი გაიხამზვიმba the minds iknebrame Impaturi quaria Impaturi quaria Opsus Impaturi quaria Kamsi shorida Impaturi quaria Impaturi quaria Isata Impaturi quaria Impaturi quaria Let's get to that Impaturi quaria Impaturi quaria Impaturi quaria
Ramisseulicis, Twari, Susani Molis, Ahali Quaria, Grafebis Peri, Quaria, Rima, Tutma Quaria, Rima, Tutma Quaria, Rima, Tutma Quaria, Teobi, Tutma Quaria, Adhedur Helcera Merions Adhedur Helcera Merions Joyce rupavdnen თან იღიმებოდნენ კიდევ უფრო ჩუმი მარაოს ჭხირები ჩხარულობდნენ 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 ნახების ლაწყვიტი აიჭრა მოლის ჩაიში შეტყვიტა შაქრის მორევა მარაოს ჭხირები ჩხარულობდნენ მარაოს ჭხირები ჩხარულობდნენ მარაოს ჭხირები ჩხარულობდნენ მოლის აწაწილი თმისკენ გაემართა შაიდანი დუხს მის ლოგინე გამტარ სხეულთან სიახლოვე დიახ ლაბადა ოთახი გაბლის ლაბადა ვინც კართან დგას ლაბადა ოთახი ერთხელაც იქნება და გაუღებენ ოთახი გაბლის ლაბადა გაუღებენ ჩამორეკისად გაუღებენ აერში გაისმა გამოძახი My dark blue ჭეშმარიტო სიყვარული დამწერლის წერისას შეთვის გამოყენილი საჩუქარი წინვინებს მაგით აგიხწერს ელი ოთხკუთხა ავისფერ ტყავ გადაკრული რომელსაც ორი მოგროვილი კიდე აქვს სამბარის დაწოლისას იხსნება შიგ ჩაფენილია ორთოფლისფერი აბრეშუმ გადაკრული კაცია ბალეში შიგნით აქვს პატარა კვადრატული ფორმის ბარათი, რომელსაც ოქროსფერი მელნით დაწერია ნორა. ქვეშ კი თარიღი 1904 წლიდან 1909 წლამდე. მის ქვეშ დევს სამკაული. ეს არის 5 პატარა კამათლის მაგვარი კუბი. თითოეული კუბი ჩვენი 5 წლიანი ცხოვრების მიმანიშნებელი. გამოკვეთილი 100 წლოვანი მოყვითალო სპილოს ძვლისგან. ისინი გახურატილია და ერთმანეთთან დაკავშირებულია თხელი ოქროს ჯაჭვით. რომლის დამაფიქსირებული რგოლებიც აგავს უსაფრთხოს კინძის თავად. ერთიანობაში ეს ყველაფერი წარმოადგენს ელსაბამს. შესაკრავი აქვს უკან შუაკობის გვერდით. ჯაჭვის შუაში. წინა მხარეს მოთავსებულია პატარა ფირფიტა. გრელოკივით კი არ არის ჩამოკონციელებული, არამედ ჯაჭვის შემადგენელი ნაწილია. ასევე სპილოს ძვლებისგან დამზადებული და კუბებივით შუაში გახორეტილი.
ის არის პატარა დომინოს ზომი. ამ ფირფიტის ორივე მხარეს ამოტვიფრულია წარწერა. ასოების შერჩეულია ძველი წიგნებიდან და წარმოადგენს მე-14 საუკუნის დამწერლობის ლამაზ მოჩუქურთმებულ ნიმუშს. ფირფიტის წინა მხარეს ამოტვიფრულია 3 სიტყვა, 2 ზევით და 1 მათ ქვეშ. მეორე მხარეს კი 4 სიტყვა ამოტვიფრული, 2 ზევით და 2 გვერდით. წარწერა ორივე მხარეს ერთად წაიკითხავ, ჩემი ლექსის ბოლო სტროფია, რომელიც სასიმღეროდაც კი შეირჩია და ადრე გამოსულ წიგნშია შეტანილი. ორედეს სტრიქონია ამოტვიფრული ფირფიტაზე, 3 წინა და 4 უკანა მხარეს. წინა მხარეს წერია სიტყვები სიყვარული არის ბედური. მეორე მხარეს კი მისი გაგრძელება. როცა სიყვარული ჩვენგან მიდის. გულიშნავს განსაცდელისა და გაუგებრობის წელს. ხოლო ფირფიტა, რომელიც ამ ჯაჭვს აერთიანებს, მეტყველებს იმ გახსნაურ სევდაზეც და ტანჯვაზეც, რაც გადავიტანეთ განშორებისას. იგროვ თუ არა ფილოსოფიის ხელსაყრელს ამოტვიფრულ სიტყვებზე. ამჯერად გამუდმებით დამაქვს გულით სამნაირი ხატები. პირველი ჩამოსვლის თანავე რომ აგინახე დერეფანში. ახალგაზრდული პატარა გოგოსავით გამოიყურებოდა. ნაცრისფერი კაბა და ლურჯი ბლუზა გეცვა. გავიგონა მისამების გამომხატველი შენი უცნაური წამოყვირება. მეორე ხედავ ისიც როგორც მოხვედი ჩემთან იმღავად. მე ვიწექი და მეძინე. შენც მაგაშლილი ყავი და ლურჯღილებიანი პერანგი გეცვა. ბოლოს ხედავ ჩემს გასაცილებლად მოსულს და ბაქანზე მდგარს. სწორედ იმ წუთებში როცა გამოგემშვიდობე. ნახევრად მიბრუნებულ სახეს ისევ და გატყვია და უცნაურად უმზეო პოზა გაქვს მიღებული. მონეტამ ჩამორეკა საათმა დაიწყა შემეძლო ლეკვერტის დაშვება აროდეს შენი ვიტოვება აროდეს Razach slash, it's me, chudobit wir paso, chudobit wir paso, chudobit clash, chudobit wir paso, clash, It's Atra Tebze mogdebuli pirpade Shashvil galobeli Velateri Daigupa Miruela dgmokka blavinaka Dadrilebda petva Merto araso desnou seliase Qrimelo Ai odan Zalian motspenili vartus Zalian motspenili vartus Totola danza benzina Tis pisaknis Karamo kivita Maskans Margalita di It's called that
ooze. It's called that ooze. It's called that ooze. It's called that ooze. It's called that ooze. Let out that ooze. Get out that ooze. It's called that ooze. It's called that ooze. Quiero da quiero da quiero da quiero quiero da quiero da quiero da It's called that ooze. Sama quiero da quiero da quiero da quiero da quiero da quiero Shani Manfreda Ben It's called that ooze. It's called that ooze. Sama Magram boysa Mozdogvaria igi Bela Davida Mozdogvaria igi Bela Damarkda Brinjal Lydia, Tamaina Okro, Brinjals Bank, Okros Bank, Persi Grimeshi, Bloomy, Bloomy, Beverly, Bloomy, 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 Beverly, Bloomy, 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 Beverly, Bloomy, Beverly, Bloomy, Beverly, Bloomy. Mavania bakune mavania kanto mavania Shia vedret sulimisi che ti lo khanko Shia vedret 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 local Shia vedret Shia vedret local Shia vedret local Shia vedret local Shia vedret Astilis vardi, Ukrainas vardi, Astilis vardi. Kavita, motsqanili var sumgardo. Katsuri katsebi, Katsuri katsebi,
little of the future. I did not know whether I would ever speak to her or not, or, if I spoke to her, how I could tell her of my confused adoration. But my body was like a harp, and her words and gestures were like fingers running upon the wires. He rushed beyond the barrier and called her to follow. He was shouted at to go on, but he still called to her. She set her white face to him, passive, like a helpless animal. Her eyes gave him no sign of love, or farewell, or recognition. She waited on patiently, almost cheerfully, without alarm, her memories gradually giving place to hopes and visions of the future. Her hopes and visions were so intricate that she no longer saw the white pillows on which her gaze was fixed, or remembered that she was waiting for anything. He paused. He felt the rhythm of the verse about him in the room. How melancholy it was. Could he too write like that? Express the melancholy of his soul in verse? There were so many things he wanted to describe. His sensation of a few hours before on Grattan Bridge, for example. If he could get back again into that mood. He turned back the way he had come, the rhythm of the engine pounding in his ears. He began to doubt the reality of what memory told him. He halted under a tree and allowed the rhythm to die away. He could not feel her near him in the darkness, nor her voice touch his ear. He waited for some minutes listening. He could hear nothing. The night was perfectly silent. He listened again. Perfectly silent. He felt that he was alone. He told his hearers that he was there that evening for no terrifying, no extravagant purpose, but as a man of the world speaking to his fellow men. He came to speak to businessmen, and he would speak to them in a businesslike way. He might use the metaphor, he said, he was their spiritual accountant, and he wished each and every one of his hearers to open his books, the books of his spiritual life, and see if they tailed accurately with conscience. The air of the room chilled his shoulders. He stretched himself cautiously along under the sheets and lay down beside his wife. One by one, they were all becoming shades. Better pass boldly into that other world in the full glory of some passion than fade and wither dismally with age. He thought of how she who lay beside him had locked in her heart for so many years that image of her lover's eyes when he had told her that he did not wish to live. Generous tears filled Gabriel's eyes. He had never felt like that himself towards any woman, but he knew that such a feeling must be love. The tears gathered more thickly in his eyes, and in the partial darkness, he imagined he saw the form of a young man standing under a dripping tree. Other forms were near. His soul had approached that region where dwell the vast hosts of the dead. He was conscious of, but could not apprehend, their wayward and flickering existence. His own identity was fading out into a grey, impalpable world. The solid world itself, which these dead had one time reared and lived in, was now dissolving and dwindling. A few light taps upon the pane made him turn to the window. It had begun to snow again. He watched sleepily the flakes, silver and dark, falling obliquely against the lamplight. The time had come for him to set out on his journey westward. Yes, the newspapers were right. Snow was general, all over Ireland.
was falling on every part of the dark central plain, on the treeless hills, falling softly upon the bog of Allen, and further westward, softly falling into the dark, mutinous Shannon waves. It was falling, too, upon every part of the lonely churchyard, on the hill where Michael Fury lay buried. It lay thickly drifted on the crooked crosses and headstones, on the spears of the little gate, on the barren thorns. His soul swooned slowly as he heard the snow falling faintly through the universe, and faintly falling like the descent of their last end upon all the living and all the dead. Eta isvina მაკინტოშიანი ახლახუდა. ყოველთვის ვიღაც გამოჩნდება მოულოდნელად სიზმარშიც რომ არ მოგვანდებია. All ადამიანი ასაბლებს თავის მკვდარს. არა ჭიანჭველად. პირველი რაც ყველას თავში მოსდის და ასაფლავე მკვდარი. დავუშვათ რობინზონ კრუზო მართლაც არსებობდა. მას პარასკევას დაუსაფლავებია. კაცმა რომ თქვა ამ ლოგიკით ყოველი პარასკევი ხუთშაბათს ასაფლავებს. უცბად ყველანი სხვა ვინმედ რომ ვიქცეთ. ბოდოში ყველაფერს დაყაჭავ, რასაც მთელი ცხოვრება მალავდი. სულთა ბრძოლა. რაღაც ბუნებრივად არ სძინავს. ქვედა ქუდუთოს დააწექი. უყურებენ ცხვირი ხომ არ წაუწვეთ და ჩანა ხომ არ ჩაუვარდა, ფეხის კულები ხომ არ გაუყვითლდა. ბალში გამოაცარლა, მაგრამ მიატაკზე დააწვინა რაღა განწირულია. ეს უკანასკნელი მოქმედება. თუ ეღარასოდეს გიხილა. ჰოპლა. სულს განუტევებს. როგორც იქნა, გათავდა. ხალხი ერთხანს ილაპარაკებს შენზე. დაგივიწყებენ. ახლა მისი სულის მოსახსენიებლად ვლოცულობთ. იმედია კარგად ხარ. ჯოჯოხეთშიც არ ხარ. ჰავა გამოიცვალე და ეგ არის. ცხოვრების ვაის გაიყარე. ხალხინებლის ბულის შეიყარე. წინალა ყაფის კარი ბზინავდა. ჯერ კიდევ ღია. კვლავ სამ ქვეყნაში. აქ საკმარისად დავყავით. სიყვარული, რომელიც კლავს. ღამე ფარნის შუქლაც კი ამოთხრიან ხოლმე მიწას. როგორც იმ პროცესის დროს რომ წავიკითხე, ახლა დასაფლავებული ქალები სადაც სულად წყლულებ დახსნილი გაღწნილი გვამების ამოსაღებად. როანდელი დაგიბლეს. სიკვდილის შემდეგ გამოგეცხადები. ჩემს აჩრილს დაინახავს სიკვდილის შემდეგ. მეორე სიტყვა არსებობს მკდარნის აღსანიშნავად. ჯოჯოხეთი. მე არ მიყვარს ეს მეორე ქვეყანაო. არც მე. ჯერ კიდევ ბევრი რამ დამრჩა სანახავი და მოსასმენი და შესაგრძნობი. გრძნობდე ცოცხალ თბილ არსებებს შენს გვერდით და ეძინოთ თავიანთ მატლიან საწოლებში. ვერ მივარ თუ ჩემი თავი ამჯერად. თბილი ლოგინები, თბილი სისხლს აღზე ცხოვრება. Oh, what is it but a blackberry grove? Or that wire grey ass? Well, don't you tennis or haven't I told you? Every telling has a tailing, and that's the he and the she of it. Look, look, the dusk is growing. My branches lofty are taking root, and my cold chair's gone ashy. Feeloo, feeloo. What age is that? It soon is late. 'Tis endless now since I or one last saw Waterhouse's clock. They took it asunder, I heard them sigh. When will they reassemble it? Oh, my back, my back, my back. I'd want to go to Aixley Fames. Ping, pang, there's the bell for sexolitis. At Concepta they send the spray. Pang. Bring it, God, bring Alice, Jane and Time. In the view, Verton and Time, under your time, come on, we spread, time, flip,
And then I write my and I want to say my Ten seconds, 9 balls of fire, 1 for the bell, and 1 17, 1 ball. Frail the white rose, and frail are her hands that gave, whose soul is sere and paler than time's wan wave. Rose frail and fair, yet frailest, a wonder wild. In gentle eyes thou veilest